გამარჯობა, მინდა მივესალმო ჩემს გამომწერებს და დავბრუნდე დღევანდელ ლაივში ესეთი პატარა მიმოხილვით, პოლიტიკური მიმოხილვით, რასაც ეს პოლიტიკური ტრიბუნები, ტელევიზიად წოდებულები გადმოსცემენ დილიდან პირდაპირ სინქრონის რეჟიმში. ახლა დაუკავებიათ გიგი უგულავა, პოლიტიკოსი. და გიგი უგულავას გარეშე თურმე საქართველოს არ ეშველება და ეს რამხელა უსამართლობაა, რომ გიგი უგულავა დააკავეს და რა როგორ გადაიტანს ამას ქართველი ერი, ქართული ეკონომიკა შეიძლება ხვანდელი დღე არ გართენდეს საქართველოში, მზე არ ამოვიდეს და მერე დასავლეთით ისევ არ ჩავიდეს და ნუ ასეთი რაღაცეები ორბიტაზე არის მოკლედ გიგი უგულავა. პირველი თემა ეს არის. მეორე თემა არის ვიღაცა ხარება როგორ ურტყამს წიხლს დაკავებულ მოქალაქეს და მესამე თემა არის რაღაცა რომელიღაცა თანამშრომელი როგორ აფასებს ამას, რომ ეს არის დამონტაჟებული. მეოთხე და მეხუთე თემა ჯერ არ არის, მაგრამ იმედია რომ გამოჩნდება, იმედია რომ გვეტყვიან ამის შესახებ, იმიტომ რომ ძალიან მაგრად გვაინტერესებს ამერიკაში ვინმემ რა თქვა, ტუალეტიდან რო გამოვიდა, ან მერე წყალი როგორ ჩარეცხა ტუალეტში, დატოვა თუ არა ტუალეტი დაბინძურებული, ალბათ მეოთხე, მეხუთე, მეექვსე თემა, დღის თემა ეს იქნება და არა ის, რაც რეალურად ერთს და ხალხს აწუხებს, იმიტომ რომ ის, რაც ერთს და ხალხს აწუხებს, სინამდვილეში არავის არ აინტერესებს. ახლა მე აქედან მიუბრუნდები ამ ეგრეთ წოდებულ ტელევიზიებს და რამოდენიმე შეკითხვას დაუსვამ. კი ამბობენ და კი უნდათ რომ ამ ყველაფერს თავი არ იდონ და ათასი ნარატივი აქვთ, მაგრამ ამას ხო ხალხი უყურებს და საზოგადოება უყურებს და აქცევს ამას ყურადღებას, რომ რეალურ პრობლემაზე არავინ არ კონცენტრირდება და საკითხს ისე არავინ არ სვამს, როგორც საჭიროა და სულ ყოველთვის რატომღაც ჩანს ის, რომ აგერ მხოლოდ და მხოლოდ ნიკა მელია დააკავეს, აგერ მაგალითად გიგი უგულავა დააკავეს და მარტო ესენი არიან უმთავრესი სახეები დღევანდელი ტელევიზიის და ესენი არიან პირველ ხაზზე წამოწეულები და არა ის უბრალო ადამიანები, ვთქვათ, რომლებიც დაკავებულებიც არიან, ნაცემებიც არიან, პატრონიც არა ყავთ, არავინ ყურადღებას მაგათ არ აქცევთ და ელემენტარული რატომ მივიდნენ იმ აქციაზე, იმასაც რო არავინ არ ეკითხებათ, გამიგე? რომელ მოტივსაც და მიზეზსაც საერთოდ ნაცმოძრაობასთან და ამათ პოლიტიკურ ინტერესებთან შეხება არ აქვთ. ეხლა გეკითხებით თქვენ, ისა რო ატევეს ვეკითხები, რომლის ეგრეთ წოდებულ ჟურნალისტსაც მიკროფონი კალაშნიკოვში ეშლება, მაგრამ ნუ არ გვიკვირს ეხლა როროადან გამომდინარე ვეკითხები ისრაელში დეზერტირად მყოფი კეზერაშვილის ტელევიზიას და მის ეგრეთ წოდებულ საინფორმაციო პოლიტიკას, ამ ვახოსანაიებს და ამ გამოსირებულებს. ბიჭო, ეს ის უგულავა არ არის, რომელიც გასამართლებული იყო სახელმწიფო თანხების განსაკუთრებით დიდი ოდენობით მithვისების საკითხზე? არის თუ არა ეს ის ბატონი გიგი უგულავა, რომელმაც თბილისის მერობის დროს, როდესაც არჩევნები იყო და ნაცებს უნდა გაემარჯვო და მიშა უნდა დარჩენილიყო ხელისუფლებაში, უკანასკნელ კაპიკამდე რო გაძარცვა ქვეყნის ბიუჯეტი, იმიტომ რომ უგრევა რა ამ მომრჩევლებს იმის იმედით, რომ მერე ხმას მიცემდნენ მიშას და მიშა იქნებოდა ისევ და ეს იქნებოდა მარადმწვანე თბილისის მერი. ქოცებზე ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკებ, მაგრამ თქვენ აი ეხლა აი ამ პროდუქტს არ გვდენით? ეს ის გიგი უგულავა არ არის, რომელიც სხვათა შორის არ უარყოფს მის ჩადენილ კრიმინალს. არ უარყოფს მის ჩადენილ კრიმინალს, ამბობს, რომ ეს დანაშაული მან გააკეთა და მერე როგორ გამოვიდა ციხიდან. მაგი კი არა, ვიღაცას 200 და 300 ლარი რო აქვს მოპარული და იმაზე ყავს პროკურატურას დაჭერილი დღემდე ზის ციხეში, აგერ რამდენი წელიწადია. და რა უნდა თქვას, იმ კაცმა ციხეში რო ზის უყურებს აგერ 50-60 მილიონი მოიპარა დედაატირებულმა უგულავამ, გუშინ ციხეში ჩასვეს და დღეს უკვე გამოუშვეს. იმიტომ რომ სალომე ზურაბიშვილმა შეიწყალა. რატო? იმიტომ რომ ოპოზიციონერი იყო. ბრჭყალებში, პოლიტიკოსი. და რა პრივილეგია აქვს კანონთან მიმართებაში ჩვეულებრივ მენაგვემ მოიპარავს თანხას სახელმწიფოს და მიითვისებს, თუმცა მეეჭვება, რომ მენაგვემეს ნაკლებად შეძლოს. ხელმწვდომა არ ექნება ამხელა. ნუ ავიღოთ სიტყვაზე სხვა, თუნდაც საკანცელარიო საქმით დაკავებული რომელიმე მაღალჩინოსანი. და თუნდაც აი ეს ნაბიჯვარი უგულავა, იმიტომ რომ პოლიტიკოსია. განსხვავება რაშია, ხო? მოიპარე თანხა, ჩაჯექი. გამოიძიეს, აღიარე ბრალი, მაშინ მოიხადე შენი სასჯელი, რაც არის იქ. საკმაოდ სოლიდური წლებია ამ დანაშაულზე და საზოგადოებისთვის საშიში ხარ, იმიტომ რომ საზოგადოება რასაც აგროვებს ამ თანხებს, აგროვებს იმის გულისთვის, რომ კეთილდღეობა გქონდეს. და შენ რო ამას შენ პოლიტიკურ ინტერესში იყენებ, რომ ძალაუფლება შეინარჩუნო, საზოგადოების ძალას რო იპარავ. ორმაგად საშიში და დამნაშავე ხარ. მან გამოსულმა აგერ ციხიდან რა ბოდიში მოიხადა, პატიება ითხოვა თუ რა გააკეთა? შეწყალება ითხოვა? არ უთხოვია ზურაბიშვილთან შეწყალება, მაგრამ ზურაბიშვილმა ისე შეიწყალა. აი ესეთი ანომალიები გვაქვს ჩვენ, ქურდი და მამაძაღლი დღეს თავს პოლიტიკოსად გვაჩვენებს და სახელმწიფო სათავეში მოსვლა უნდა, იმიტომ რომ კიდე უფრო მაგრად დაანგრიოს, უფრო მაგრად მოიპაროს, უფრო მაგრად გაძარცვოს ქვეყანა. ეს არის სიმართლე და ხელებს იქნებს იქ პრიმატივით. ეს ის გიგი უგულავა არ არის, რომელიც ნარკოტიკული თრობის ქვეშ ეგრეთ წოდებულ პრივატ საღამოებს აწყობდა და სტრიპტიზს რო ცეკვავდნენ მაგის წინ მაგიდაზე და მერე ეს სურათები მთელმა საზოგადოებამ ნახა. როგორი მორალის კაცია, ერთი ცოლი, ორი ცოლი, სამი ცოლი, ოთხი ცოლი, ჰარამხანა რო ყავდა. სულ გკიდია კაცო, ასე უქნია 1000 ცოლი მოიყვანოს, მაგრამ ვიცით რა ეს კაცი რა მორალის ადამიანი არის და ვინ არის. თუ რა ვქნათ ეხლა დავკავდეთ იმაზე ლაპარაკით, გიგუ უგულავა რა მაგარი ტიპია, რა მაგარად იცავს მერე ხალხის ნაჭამი ფულით დიეტას? უგულავას დიეტაზე ვილაპარაკოთ? ნაცვლად იმისა, რომ საზოგადოებას რა აწუხებს, იმაზე გავაჩეროთ არჩევანი და იმაზე გვქონდეს ლაპარაკი. ვინ არის გიგი უგულავა? რა მორალის ადამიანია გიგი უგულავა? რა მოგწონს მასში? სტრიპტიზი მოგწონს, მრავალცოლიანობა მოგწონს, სახელმწიფოებრივი თანხების გაფლანგვა და მithვისება მოგწონს, თუ რა მოგწონს? ის რომ ასე მარტივად შეუძლია ციხეში შესვლა და მერე ასე ჯადოქარივით უკან გამოსვლა სად ისწერება ეს სცენები? ვინ წერს, ვინ აკეთებს, ვინ ადგენს ამ ყველაფერს? ან რა მოგწონს გიგი უგულავას მიერ ჩადენილი, როგორც იქცეოდა ნაციონალური მოძრაობის დროს, რომ ეგრეთ წოდებული არაფორმალი იყო ხელისუფლების ჰერმესი ბიჭუნა, რომელსაც შეეძლო საპატრიარქოში შესულიყო, ხელები ერტყა, დირექტივები მიეცა, რომელსაც შეეძლო პატრიარქის ეპისტოლე შეეცვალა საშობაო, რა არ აკეთებდა უგულავა ამას? დაისაჯა უგულავა ამისთვის? კარგი, კანონით არ დასჯირა, მორალური კუთხით დაისაჯა? სად არის საპატრიარქო, რატო არ იღებს ამ ყველაფერზე ხმას? ყოფილი ის არის, რა ქვია, თურმე მორჩილი, გიგი უგულავა არის მორჩილი. ისეთი მორჩილები არიან, როგორიც ეს შიო, როგორიც ეს ჯაღმაიძე არის და კიდე ბევრი ამნაირი ნაძირლები. უამრავი საპატრიარქო რო გააკეთეს იქ ჩვეულებრივ ფულის საჭრელ მანქანად და ღმერთის გარდა ყველაფერს ნახავ დღეს. მაგათ მიერ შექმნილს. აი ესეთი უღმერთოებით არის სავსე. და ესეთი ადამიანები გამოვლიან მერე და სხვის უღმართოებაზე ილაპარაკებენ. რატო უნდა მივიღოთ ჩვენ უგულავა, გინდა სასულიერო პირი არ არის უგულავა. ერის კაცი თლათ ბოლომდე ვერ არის. პატიმარი სტატუსის ქვეშ მყოფი ვერ არის. შეუმდგარი ჩე გევარა არის, რაც გამოვიდა ციხიდან, ზის ამ ტელევიზიებში იქნევა ხელს და ნუ ჩვეულებრივ შეხედეთ როგორია იმბეცილი, იდიოტი ადამიანს, რომელსაც ლოგიკა არ გააჩნია რა. ეს არის სინამდვილე, უგულავა. ეხლა დაჭერილია უგულავა და იმსჯელებს სასამართლო იმაზე, თუ როგორ უნდა დაიკისროს მას ადმინისტრაციული სახთელი. კი, მაგრამ უგულავას საქციელი ეს ადმინისტრაციული სახთელია მარტო? მაგაზე კიდე ცოტა ქვევით ვილაპარაკებ, მაგრამ 2008 წლის ომის დროს სამხედროები რო გაყარა გვერდზე და თვითონ ხელმძღვანელობდა აი ამ პროცესებს, ომს რო ხელმძღვანელობდა მაგიდა კრიმინალი კეზერაშვილი. კაი, ის კიდე თავდაცვის მინისტრი იყო, თუმცა ომს არ ხელმძღვანელობს თავდაცვის მინისტრი, ცნობისთვის. ომს ხელმძღვანელობს გენერალური შტაბი. არც გენერალური შტაბი, არც არავინ პროფესიონალი, მხოლოდ უგულავა იყო იქ მთავარსარდალი და უგულავა აგინებდა ჯარს, რომ უკან კი არ უნდა დაეხიათ, პირდაპირ უნდა შევარდნილიყვნენ რუსების საცეცხლე წერტილების ქვეშ. იმიტომ რომ მეტი მსხვერპლი იყო მაშინ საჭირო. იმიტომ რომ მეტი სიკვდილი უნდა ყოფილიყო. იმიტომ რომ მეტი უბედურება უნდა მიეღო ქართველებს, რომ ამგენს მერე უფრო მაგრად ეტირათ და მოეთხოვათ დახმარებები და შეეჭამათ რა, რაც გააკეთეს. რაც გააკეთეს იმ ტოლვილებთან მიმართებაში, თუნდაც გეტოს ჩასახლებები რო გააკეთეს, აი სად იყო უგულავა. და ეხლა კიდე ციხეში წავა, უკაცრავად ბრჭყალებში იზოლატორში ზის, დღეს გამოიყვანენ სასამართლოზე და იმსჯელებენ, რომ მერე რა გზა გადაკეტა პოლიტიკოსია და გამოუშვათ. და წინამდებარე მის იცოდვები, რომ ნასამართლებია, რომ ამხელა პრობლემები აქვს ნაკეთები ქვეყნისთვის და საზოგადოებისთვის, ის არაფერი. ეს ნარკომანი, არამორალური, ყველანაირად შეუმდგარი იდიოტი, რაც სჭირდება დაზვერვის სამსახურს, რომ დაანგრევიოს ქვეყანაში წესრიგი, აი ეს არის გიგო უგულავა. და ამ ნიკა მელიაზე საერთოდ არაფერს არ ვილაპარაკებ. მაგაზე საერთოდ ჩამოსაყალიბებლები არიან, ერთმანეთის ვერ გაუყვიათ და ვერ გაურკვევიათ, ჯერ არის და კეზერაშვილს ვერ იტანენ, ერთმანეთში აქვთ პრობლემი, ხოცავენ ერთმანეთს. აი რა წუთაც დაკარგეს ხელისუფლება, ხო არ დაგავიწყდათ. ეს არის ურთიერთმრწოლები. ამათ რო ღმერთმა ნუქნას ერთმანეთში პირი ქონოდათ, ამათ ვინ მოუგებდა? ამათ ვინ მოუგებდა თუნდაც ომს 2012-ში? ეს იყო ომი, ხო? განა ივანიშვილსა და საზოგადოებას ნაცებს შორის იყო ომი, საზოგადოებასა და ნაცებს შორის იყო და ივანიშვილი იყო რაღაცა ხალხის არიერგარდში უკან დამჯდარი და ნუ რავი ნუ მას სწავლის როგორი იყო 2012 წელი, პირადად ამ აქ ამაში ყველაფერში მონაწილეობა მიღებული. რას აკეთებდა მაშინდელი პოლიცია, რას აკეთებდა მაშინდელი ადმინისტრაციული რესურსი და რას აკეთებდა თითოეული მათგანი მთელი ქვეყანა გაბოზებული რო ყავდათ. ეს არის სიმართლე. ტროლებს ვეტყვი, რომ რაც არ უნდა საზიზღარე იყოს ბიძინა ივანიშვილი, რაც არ უნდა მიუღებელი იყოს საზოგადოებისთვის, რაც არ უნდა ცუდი იყოს ვერასოდეს, აი თქვენ მართლა ნაძირლებო, ვერასოდეს ვერ შეცვლით ბიძინა ივანიშვილს, ვერასოდეს. რატო ვერ შეცვლით, მაგას გეტყვით ამ წუთას ძალიან მარტივად, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი იყო ის ტიპი, ვინც თქვენ გაფინანსებდათ ნაცებს 7 ნოემბერს, მათ შორის ჩამჯდარი იყო თქვენს პოლიტიკურ რგოლში და გირჩევდათ როგორ გეცემათ ხალხი, უბრალო ადამიანები. ბიძინა ივანიშვილმა თქვენ გამოგიყენათ, გიხმარათ, გისწავლათ და ეხლა თქვენი მით უმეტეს ნახევარი პოლიტიკური ელიტა, ვინც აქ ყავთ, არის ნაბიძინა ივანიშვილარი ტიპები. ხიდაშელები, უსუფაშვილები, იქ ბევრი ყავთ, ბევრი მაგნაირები, სავსე ხართ, ბიჭო, იცი რანაირი ტიპები ხართ, ირგვლივ თამოყრილები, აი ჯერ რო ნაცი იყო, მერე ქოცი რო გახდა, მერე ქოციდან ისევ ნაცი რო გახდა და ნუ ახლა ბიძინა ივანიშვილს აქვს ძალიან დიდი ფორა თქვენთან მიმართებაში. თქვენ 1000 წელი მაგნაირი დესტრუქციებით, მაგნაირი აქციებით თუ რაღაცა არ მოხდა ზევიდან და გეოპოლიტიკური რუკიდან საბოლოოდ არ წაშალეს ქართული ოცნება და აი ამათი კოლაბორაციონისტური სისტემა მართლა სიმახინჯეს აზარლობა და არ ჩარეცხეს, ხო, მანამდე ბიძინა ივანიშვილს თქვენ ვერასოდეს ვერ ჩარეცხავთ. კარგად იცის ამან თქვენი ხასიათი, წლებია ეს თქვენ გსწავლობთ და წლებია ეს თქვენ გხმარობთ. ეს არ არის მარტო რაღაცა კონკრეტული მომენტი, რომ აი აქედან იქამდე გხმარობთ არა. რამდენი წელიწადია ბიძინა ივანიშვილი თქვენ გხმარობთ, ხელისუფლებაშიც რო იჯიქით, მაშინაც გხმარობდათ. თქვენ გეგონათ, რომ თქვენ ხმარობდით ამას, მაგრამ სინამდვილეში, როდესაც თქვენ მაგას დაუპირეთ ხმარება, ხო? მაშინ გაგიკეთათ ეგრეთ წოდებული გადატრიალება და ხალხი გამოიყენა და ხალხთან ერთად თქვენც გიხმარათ თქვენ დედამოთხრუნებო. ეს არის სინამდვილე. ახლა ვიცი რომ არ მოგწონთ, ვიცი რომ სიმართლეა და მწარეა, მაგრამ ესე არის. და თუ მაგალითად გეოპოლიტიკური რუკიდან მოხდება საერთოდ ბიძინა ივანიშვილის წაშლა, თქვენ რა გიხარიათ არ ვიცი, თქვენც ჩაგრეცხავენ. აი როგორ მოხდება, იცი, როგორც შევარდნაძე ჩაირეცხა ასლან აბაშიძესთან ერთად, აი ზუსტად ისე ჩაირეცხებით. იმიტომ რომ ინსტიტუტები სწავლობენ საქართველოში, უცხო ქვეყნის ინსტიტუტები სწავლობენ ჩვენს ქვეყანაში არსებულ გეოპოლიტიკურ ყოფას. თავისი მედიით, ეგრეთ წოდებული მედიით, თავისი პრესით, თავისი ყველაფრით ეს ცნობები მიდის იქ, მუშავდება, როგორც აი თორიების კასრში ვირთხები ვართ მოქცეული, აი ესე ვართ ზუსტად. თქვენ კი იცნობთ ამ ბატონებს სახეებზე, მაგრამ ეს ბედი თქვენს გარეშე წყდება იქ. და როდესაც ეს მომენტი დადგება და ნამდვილად დადგება რა, ნამდვილად დადგება ეს მომენტი, თქვენ აღმოჩნდება, რომ საერთოდ პოლიტიკას ვეღარ მიეკარებით. კომენტარებზე გვიპასუხეო. შენ რო იყო ბიძინას ადგილზეო რა სიზამრე? შენი ჭირიმე მე ვერ ვიქნები ბიძინას ადგილზე. წარმოუდგენელია რა. მე საერთოდ ჩემი ბუნებიდან გამომდინარე საერთოდ არ მსურს არანაირ ძალაუფლებაში და ხელისუფლებაში ყოფნა. ამიტომ რეალურად ასე არის. ბიძინა ივანიშვილის ადგილზე მე რო ვიყო, ძალაუფლება მე რომ მქონდეს, გაინტერესებს მე რას ვიზამდი? მე რას ვიზამდი და 800 ბავშვი რო კვდება საქართველოში, 800 ბავშვი წელიწადში, ხო? ბიძინა ივანიშვილის მაგივრად იმ ოქროს, რომელიც საქართველოდან გადის, ესა 7 ტონა ოქრო წელიწადში, ავდგებოდი და იმ მცირეწლოვანი ბავშვების კვებაში დავაბანდებდი. და ყველა ეგრეთ წოდებულ წიაღისეულს ქართველ ერს გადავცემდი და ნაციონალიზაციას მოვახდენდი მისას. ბიძინა ივანიშვილი რო ვიყო, ქურდობას არ გავაკეთებდი გაძარცვული ერიდან, რომელიც 5 მილიონიდან 3 700 000-ი დარჩა. მაგრამ ეს რო გავაკეთო, მერე მე ბიძინა ივანიშვილი აღარ ვიქნები. რა ვიცი, იმედია უპასუხე შენ შეკითხვას, მაგრამ ვერაფერს ვერ გეტყვი რა. აი ვინ შეიძლება რომ მოვიდეს ხელისუფლებაში, რომ არავინ არ აგინოს და სუფთა ხელებით ქონდეს, არის ასეთიო? მე ვფიქრობ, ჭირიმე ჩემო, ანონიმი კი ხარ, მაგრამ რადგან ეხლა შენი შეკითხვაა, უპასუხებ ამას. ხო, რადგან მთხოვე რომ უპასუხო, უპასუხებ. ხელისუფლებაში რო ხარ, 100%-იანი ვერ იქნები. 100%-იანი წარღვნა არ იყო დედამიწაზე, ნოე მაინც გადარჩა თავისი კიდობანით, ხო? იცი ალბათ, ეს იმედია იცი. ხო, ვიღაცას მოეწონები, ვიღაცას არ მოეწონები, მაგრამ მთავარი არსი ხელისუფლებაში ყოფნის რა არის, იცი? საზოგადოების უმრავლესობას მოწონდე თუ არ შეგიყვარებს. ხელისუფლებაში ყოფნა სიყვარულით, ინტიმური გრძნობებით და ასეთი რაღაცებით არ გამოიხატება. საზოგადოება მინიმუმ რაღაცა უმრავლესობაზე მეტი უნდა გენდობოდეს ცოტათი. რო შენ უნდა ეკითხებოდე, შენ უნდა მისი რიტმი გესმოდეს საზოგადოების. არც წინა ხელისუფლების დროს და არც ახლა, მით უმეტეს ხალხთან არაფერი კავშირი არ ხდება. მხოლოდ და მხოლოდ ეს კავშირი არის სიმპლექსური და არა დუპლექსური კავშირი. არის ესეთი კავშირგაბმულობაში, ესეთი კავშირის, ვინც ახლა ფიზიკოსია და ვისაც თუნდაც კავშირგაბმულობასთან ქონია ჯარში შეხება, ის გაიგებს ამ კავშირის არსს. სიმპლექსური კავშირი ნიშნავს იმას, როდესაც მხოლოდ შენ გადასცემ და ის გისმენს, მაგრამ ვერ პასუხობს შენი გადაცემის დროს. და დუპლექსური კავშირი არის, როდესაც აი თუნდაც ჩვენ ახლა ინტერნეტით ვსაუბრობთ, ან WhatsApp-ით, ან Skype-ით ერთმანეთს ურეკავთ, ან ტელეფონით, აი ესეთი მომენტი არის დუპლექსური კავშირი, ან ტელეფონით თუნდაც რა, მარტივად რო აიღოთ. აი ესეთი კავშირი საზოგადოებასა და ხელისუფლებას შორის არ არის. არის მხოლოდ სიმპლექსური კავშირი. მე შენ გადმოგცემ და შენ მე აგიკრძალე იქეთ რო გადმომცე. არა. ეს არის ჩვეულებრივი საღით მონობა, დიქტატურა არის, როდესაც შენ არ გესმის არაფრის და შენ კარნახობ მარტო შენი თამაშის წესებს. ეს არ არის დემოკრატია, ეს ფორმა დემოკრატიის მმართველობის, რასაც ხალხის ძალა ჰქვია დემოკრატიას, ესეთი კლასიკური გაგებით ეს მმართველობა, ის მმართველობა არ არის. დღეს არის ჩვენ გვყავს ბიძინა ივანიშვილი, გუშინ გვყავდა ბიძინა ივანიშვილი, გუშინ წინაც გვყავდა ბიძინა ივანიშვილი, 12 წელი საერთოდ ბიძინა ივანიშვილია ხელისუფლებაში და უახლოესი 12 წელი თუ ასე გაგრძელდა და ზევიდან რამე არ შეიცვალა და გითხარით საიდანაც ზევიდან, უახლოესი 12 წელიწადი ქვეყანაში გვეყოლება ბიძინა ივანიშვილი, სანამდე ქართველი ერი საბოლოოდ არ დაკარგავს ქვეყანაში უმრავლესობას, აი ესეთი თამაშებით, უგულავებით, ასეთი თამაშებით, რომელსაც ქვია მაგალითად მელიებით და ნაციონალური მოძრაობით და ბოლოს აღმოვაჩენთ, რომ ქვეყანაში ჩვენ აღარა გვაქვს ეთნიკური უმრავლესობა და ჩვენ ქვეყანაში ვიხილავთ სხვატომელებს, განსაკუთრებით ჩინელებს. აგერ ინფორმაცია მომაწოდეს, რომ თბილისში სუროგაციული სახლი გახსნეს არალეგალურად და 1000 სიმამაძეღლე ხდება და სხვათა შორის საპატრიარქოს ერთ-ერთ მაღალჩინოსანს, გვარად შაიშმელაშვილს, ესეც არ არის შემთხვევითი, აგერ უყურებთ შაიშმელაშვილი ჯარს ანგრევს, პოლიციას ანგრევს, სამღვდელოებას ანგრევს, სუროგაციის ცენტრებს ქონებას აქირავებს და იქ 1000 უბედურებები ხდება და სუროგაციული წესით ჩასახული ბავშვები იღუპებიან და მთელი უბედურება არის. საქართველო არის შავი ხვრელი. შავი ხვრელი და ასე იქნება ყოველთვის მანამდე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სანამდე აი ესეთი სიმახინჯეები იქნება ქვეყანაში და პოლიტიკური ქაოსი შეჭამს წესრიგს და კანონი არ იკანონებს. პარალელურად ჩვენ რას უყურებთ, იცით? ჩვენ უყურებთ მდინარაზის ეგრეთ წოდებულ გამოსვლებს, რომელიც გვაჯერებს, რომ კანონი გამკაცრდა, რომ ახლა თურმე მთავრობის წევრს თუ შეეხები, ამაზე თურმე ციხე იქნება, აქამდე თუ გაფრთხილება იყო და ესეთი იდიოტობები არა, აქ მიაყოლეს ადმინისტრაციული მოხელეც, იმიტომ რომ ახლა მარტო თავის თავზე ხო არ დაწერენ კანონს, ხო არ იტყვიან ჩვენ დავწერეთ ჩვენ თავზე კანონი, უკვე აღარ სიამოვნებთ რა, ქუჩაში ვიღაცა რო ხვდება და დედას უტყნავს, ეს აღარ სიამოვნებთ რა. ამიტომ ჩუმად იყავი შენ, თუ არა მე შენ ამის გულისთვის დაგიჭერ. აი ესეთი მომენტია რა. სად არის გამოხატვის თავისუფლება, სად არის საზოგადოებრივი აზრის გამოთქმის და გამოსახვის საშუალება, ფორმები, სივრცე სად არის? სივრცე აღარ არის საქართველოში. სივრცე დაკეტილია საქართველოში, ყველანაირი სივრცე, საზოგადოება არ არსებობს საქართველოში, არსებობს მხოლოდ პოლიტიკურად მართული დანაშაულებრივი სინდიკატები. ეს არის ივანიშვილის, ეს არის სააკაშვილის, ეს არის ხაზარაძის ბრძოლები. ეხლა რა მიდის, იცით, გაერთიანებული არის ძირითადად ის ძალები, რომელიც ბიძინა ივანიშვილს მთელი ამ ხნის მანძილზე ყავდა სექსუალური აქტის ქვეშ, იმიტომ როგორც გაგიხსენით მე თქვენ, საზოგადოებასა და სახელმწიფოს შორის არანაირი კონტაქტი არსებობს. სახელმწიფო ქართული ოცნების მიერ დამონებული საზოგადოებას უკავშირდება მხოლოდ სიმპლექსის რეჟიმში, დუპლექსის რეჟიმი აქვს მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობასთან, ხაზარაძესთან, ანადოლიძეებთან, ხიდაშელებთან და საერთო ჯამში ესეთი ურთიერთობა, ესეთი კავშირი არის სექსუალური კავშირი, სექსუალური კავშირია გაუკუღმართებული წესით, პირდაპირ ვიტყვი, რომელიც მიზნად ისახავს მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნების აბსოლუტურ ძალაუფლებას. სამწუხაროა ამ ყველაფრის ლაპარაკი, მაგრამ სათქმელია, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ დიდ ეკრანზე ვიღაცა ისევ და ისევ ხარებას, გუშინაც ამაზე ვლაპარაკობდი, დღესაც სალაპარაკო ეს თემა მაქვს, იმიტომ რომ არ იცვლება, ეს რეალია. ვიღაცა ხარება ბრიყვი, ბლაგვსახა, რომელიც მერაბიშვილის დროს ორ გვამს ეძებდა მისი დაკვეთით, დღეს უკვე მოქალაქეს ცემს თურმე, აი წიხლს ურტყამს ბეჭის მიაყოლებს თან წიხლის ჩარტყმის დროს, რომ მაგარი ნოყიერი, მაგარი პროდუქტიული იყოს მის მიერ დარტყმული წიხლი. მადლობელი ვარ ყურადღებისთვის, ვინც მიყურებს. და ვთხოვ ყველას მოიწონეს და გააზიაროს ეს ყველაფერი. და რატომ უნდა გვიკვირდეს ჩვენ დღეს ვიღაცა ხარებას მიერ დარტყმული წიხლი, როდესაც ეს ნაბიჭვარი ეგრეთ წოდებული ხარება ანალოგიურ საქმიანობას აკეთებდა მერაბიშვილის დროს, მაგრამ იცით ეხლა რა ხდება, მერაბიშვილი გამოდის და მერაბიშვილი ლაპარაკობს, რომ ხარება მოძალადეა. საოცარი სიუჟეტი გვაქვს ხალხო. გუშინ თუ მერაბიშვილი ეუბნებოდა წადი მოკალი ორი გვამი მომიტანე, დღეს მერაბიშვილი ამბობს, რომ ხარება მოძალადეა, გესმით? რატო? იმიტომ რომ საზოგადოებამ ჩვენმა მერაბიშვილზე უკეთესი ვერ ნახა, იმ ხარებაზე უკეთესი ვერ ნახა. ახლა თქვენ რა გგონიათ? ძალოვანი უწყების სახე საქართველოში რა, ქართველი კაცის სახე ტიპიური, ან მერაბიშვილია, ან ეს ნაბიჭვარი ხარება არის. რატო გვიკვირს ჩვენ ესეთი საქციელები? რატო თამაშდება ხელისუფლება სულ ერთსა და იმავე წერტილში? რატო არის ხელისუფლების ძალა მხოლოდ ვიღაცა ხარება, ვიღაცა ნიკა მელია, ვიღაცა მერაბიშვილი, ვიღაცა ივანიშვილი, ვიღაცა არ მოიძებნება უკეთესი შემსრულებლები ქართველი ერის მოსატყუებლად. და სულ უნდა დავრჩეთ ჩვენ ამ წიაღში, რასაც ქვია სიცრუე, რასაც ქვია სიყალბე, რასაც ქვია სისაძაგლე ამათი. და უნდა ვიყოთ მიჯაჭვულები სულ აი ამ სცენარზე, რასაც ქვია ამათ მიერ დადგმული სცენები. აბა მოაბრუნეთ კამერა ირგვლივ. აი ამათი დადგმული სცენები არის 3 700 000 კაცში სულ რაღაც 100 მაქსიმუმ 200 კაციანი სცენები. დანარჩენი ერი რითი ცხოვრობს? გამოაკლე იქ რაღაცა 1000 კაცი ხელისუფლების გამაძღარი ღორიშვილები მათი ოჯახებით და ასეთი. კარგი, 3 700 000 კაცის მხოლოდ 2% არის ეგრეთ წოდებული ხელისუფლება და ოპოზიცია.. დანარჩენი ხო არის უბრალო საზოგადოება, მუშა მასა და ასე შემდეგ, ხო? სად არის ეს მასა, სად არის ეს საზოგადოება? სად არის ეს ხალხი? მონობაში არის, გადაქცეულია, ან არის თავიდან ბოლომდე ჩარგული თავის საქმეში, თუ უნდა რომ ორი კაპიკი სახლში იშოვოს და მიიტანოს. და იმასაც ფასი აქვს დაკარგული, იმიტომ თქვენ საბაზრო ღირებულება რო ნახოთ, დღევანდელი ყიდვით უნარიანობასთან მიმართებაში არის ნოლი საერთოდ. და ქვეყანა ცხოვრობს უცხოეთიდან გადმორიცხული თანხებით, თუ ისინიც გაჩერდა, თქვენ მერე ნახეთ ინფლაცია. რითი შეინახავენ ამ ფულს? ცდილობენ, რომ აგერ ისეთ ქვეყნებში, რომლებიც ნაკლებად არის კონტროლირებადი დემოკრატიული სამყაროს მიერ, იქედან მოიზიდონ ფული. ლიჟბი ხვალინდელი დღე გაიხანგრძლიონ. ქართულ ოცნებაში მყოფ ნაძირლებს და ნაციონალურ მოძრაობას დამიჯერეთ. მხოლოდ და მხოლოდ აქვთ შიშის და ზიზღის გრძნობა. ესენი ძალიან მძიმე შეგრძნებებია. როცა გეშინია და როცა გეზიზღება. და როცა გეშინია და როცა გეზიზღება, ეს ემოციები არ არის ეს დადებითი ემოციები, ესენი არ მოიტანს არაფერ კარგს. სიყვარულის ნდობის განცდა ამ ხალხს არ გააჩნიათ. და რას დაბადებს ეს ორი გრძნობა დადებითი ემოციების გარეშე, გარდა ბოროტისა, რა სინდისი, რა ჰიბრიდიზმი იქნება. ქართული ოცნება დღეს იცავს ხელისუფლებას, იმიტომ კი არა რომ მას დაკარგვა არ უნდა ამ ხელისუფლების, იმიტომ იცავს ხელისუფლებას, რომ იმის იქეთ იქნება სამუდამო გასამართლება მათი. თუ ნაციონალური მოძრაობა მის ლოგიკაში ასე იხარშება, ეს დაბრუნდება ხელისუფლებაში, ხალხი არ აინტერესებთ. ისინი დაექვემდებარებიან ტოტალურ უტილიზაციას. და ამის მაგალითი აქვს შევარდნაძის, ასლან აბაშიძის ხელისუფლება. თქვენ რა გგონიათ, ვინ არის ქართული ოცნება? ქართული ოცნება არის პუტჩისტების შვილების ანასხლეტები, გადმობირებული ნაციონალური მოძრაობის ბალასტი და რა თქმა უნდა უცხოეთიდან მართული სადაზვერვო ჯგუფი, რომელსაც აქვს მყარი მასალა ანალიტიკური იმისა, თუ რატო არ უნდა დათმოს ხელისუფლება. და რა თქმა უნდა ამ ინსტრუქციების მიღმა არსებობს კონკრეტული ადამიანები, როგორც არის ბიძინა ივანიშვილი, მისი ოჯახი, მისი უახლოესი გარემოცვა, მისი ბიზნესები, მისი უძრავი ქონება საქართველოში. დასაკარგი არის აქეთ ამ მხარეს. დასაცავი სისხლისმიერად არის. ეს არის სერიოზული ბასტიონი, აგებულია ანტისახელმწიფოებრივ ორგანიზმზე. და იქეთ არის ნაციონალური მოძრაობა, რომელმაც 9 წელიწადი ძარცვა აწამა ქვეყანა მერკანტილულ ინტერესებში და ნარკოტიკში გააზავა ეს ყველაფერი და იმედი ქონდა, რომ დემოკრატიის გათამაშებით ამ ფანს შემოუბრუნდებოდა და დაუშვა ხელისუფლებაში ბიძინა ივანიშვილის მოსვლა. დაუშვა. ხალხი აქ არაფერ შუაში არა, ქვეყანა აქ არაფერ შუაში არა, აქ თამაში ძალით. ხო, და როცა დაუშვა და როცა წავიდა, რომ მოვიდა, დახვდა ბასტიონი იქ აგებული. და ვერც წარმოიდგენდა ნაცები და მისი ოვერლოგი, როგორი ღალატი გაუკეთეს იმ უახლოესმა გარემოცვამ, ვისი იმედიც ქონდა და ვისითიც უნდა დაბრუნებულიყო ხელისუფლებაში. დღეს ნაცების ეგრეთ წოდებული ძალა გაქცეულია უკრაინაში და იმალება იქ. და ელოდება მომენტს, თუ აბა იქნებ ზევიდან რაღაცა მოხდეს, მაშინ ჩვენ კი ჩამოვალთ, მაგრამ ისე როგორ ჩამოვალთ? არ უნდათ ციხეში ჯდომა. ეშინიათ. ვინც იპარა, თქვენ გონიათ ვინ იპარა? ვინ იპარა, აი გეკითხებით. ნაციონალური მოძრაობის დროს ცენტრალური ბიუჯეტი იყო შავი და ოფიციალური რა. ამ შავ ბიუჯეტს იღობდა სულ 15-20 ადამიანი, მეტი კი ვერ. ეს თანხები გამოტანილია აგერ ევროპაში, ნაყიდია უძრავი ქონება, მათ შორის არის თანხა, რომელიც დამარხული არის, ოქროს სახით დამარხულია მიწაში, არის სხვადასხვა უცხოური ვალუტის სახით დამარხული მიწაში. ამ თანხას ისინი ელოდებიან ყველაზე შავი შემთხვევისთვის, ეს გათვლა ქონდათ. ინსტინქტურ დონეზე ქონდათ, იარაღთან ერთად, რა თქმა უნდა. რაც ნახეს ის, რაც წარუდგინეს საზოგადოებას, ეს არის ზღვაში წვეთი, ეს არის თამაში, ეს არაფერი არ არის. მაგრამ რო ვინცობა რაღაცა იყოს, აი ის თანხები საქართველოში არის, რო არეულობისთვის იყოს საკმარისი. პირველი არეულობისთვის, პირველი ტყვიისთვის და მერე ალბათ ვარაუდებენ იმას, რომ უკრაინიდან გზები არის და აქაც იქნება არეულობა და რაღაცას ვიზამთ. ეს ერთადერთი იმედი დარჩათ დღეს. სხვა იმედი ამათ აღარ დარჩათ, მაგრამ ერთი რაღაცა ავიწყდებათ რა, იმ უკრაინაშიც ქოცების ბოზები უკვე ზიან. და მიდის ბრძოლა ინფორმაციებით და ინფორმაციის გადაწოდება, გადმოწოდებით, იმიტომ რომ თუ დღეს რამეში ფული იხარჯება, აი ამათ ურთიერთბრძოლებს ვგულისხმობ, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ინფორმაციით ვაჭრობა და ინფორმაციული ტრაფიკები. ქართველი ერი აქ არაფერ შუაში არ არის. ქართველი ერი მარტო განიცდის მონობას, განიცდის შიმშილს, განიცდის უსამართლობას, განიცდის ტერორს და ამათი ინფორმაციული და დეзинფორმაციული საშუალებებიდან არის ნახმარი. აი ეს არის სიმართლე. მე ამ შეფასებებს რო ვაკეთებ, ამ შეფასებებს იმიტომ კი არ ვაკეთებ, რომ ვიღაცამ არა, მე ვაწვდი ამითი სიმართლეს საზოგადოებას რა. თუ არა და თუ არ გჯერათ ჩემი, აი დააკვირდით რა, ეგრეთ წოდებულ ტელევიზიებს, რამდენი ტელევიზია ოპერირებს რა. დღეს იმაში ეთერში უკაცრავად მე აქ ვერავის ვერ ჩავრთავ. თქვენი ჭირია. აი ესეთი დაგეგმილი ლაივი არა მაქვს. ოპერირებს იმედის ტელევიზია, რომელიც არის ცალსახად პროკოცური. იქეთ არის საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელიც არის პირდაპირ პროკოცული, ეს ორი ტელევიზია არის პროკოცული ტელევიზიები. საშინელებები ხდება საზოგადოებრივ მაუწყებელში, კი ვიძახით, რომ ეს არის საზოგადოების კუთვნილება, საზოგადოებას არაფერი არ ეკუთვნის. იქ ზის ვასილ მაღლაფერიძე, რომელიც არის სოზარ სუბარის საყვარელი, მინდა იცოდეთ ასევე ამის შესახებ. მთელმა ერმა იცის ეს, რომ როდესაც ბატონი სოზარი, სახალხო დამცველი და ახალაიას ყოფილი უფროსი სახალხო დამცველის ინსტიტუტში თავის დროზე, მისი მიღებული იყო ახალაია, მის მოადგილედ იყო მისი დანიშნული. ხო, ცხინვალის მიმართულებით, როდესაც ახდენდნენ ოპერირებას, ყველამ ნახა თეთრ ნივაში როგორი აქტის მდგომარეობაში ყავდა წაკუზული სოზარ სუბარს ვასილ მაღლაფერიძე. ასე რომ იცოდეთ რა, ვერც სახალხო დამცველად და ვერც საზოგადოებრივ მაუწყებელში მაღალ თანამდებობაზე ვერ მოხვდები თუ უკნიდან გასინჯული არა ხარ. ესენი არიან პირდაპირ შერწყმულები ერთმანეთში. აი ესეთი ტიპი არის ვასილ მაღლაფერიძე. ბრჭყალებში ცნობილი პუბლიცისტი და ძალიან გენიალური პიროვნება. ჭამენ ერთმანეთს. იქაც ომი მიდის. როგორ მიდის ომი, იცი? შუა საუკუნეებში რო რაინდები ერთმანეთს ცუდი შედარებაა, მაგრამ უნდა ვთქვა, ეტაკებოდნენ და აი ცხენები რო ერთმანეთთან ბრძოლობდნენ. სანამდე ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება ერთმანეთს ეტაკება ხელისუფლების გასაყოფად, მანამდე ეს ჩვეულებრივი ქვეეშელონის ნაცები და ქოცები როგორც ცხენები ერთმანეთს ისე ებრძვიან. და ადამიანები არიან ჩვეულებრივი, აი ფოთლები, ბალახები, ასეთი შეუმჩნეველი ორგანიზმები, რომელსაც შეგიძლია ფეხი დაადო და გაზონზე გადათელო. აი ესეთი შედარება იქნება სწორი დღევანდელ მოცემულობაში რა. ხო, აი ესეთი მოვლენები არის საქართველოში, ესეთი მოვლენები ვითარდება. არავინ არ შემოაბრუნებს იმ კამერას, არავინ არ დაგანახებთ თქვენ და არავინ არ გეტყვით, რომ სინამდვილეში რას განიცდის ქართული ხალხი, როგორი შიმშილობა მიდის ჩვეულებრივ მოსახლეობაში, რა უბედურება ტრიალებს განათლების სისტემაში, რა საზიზღრობები ხდება, ამაზე არავინ არ ილაპარაკებს რა. რაღაცებს მართლაც იძახი, მაგრამ შენც მაგარი ისახარო რა, მე არ ვახსენებ. ეს ვინ ამბობს ამას? ვიღაცა ფსიქიატრიული კლინიკა აქვს, ესეთი ხა ამას გამზდელი უნდა ვაგინო მე, მაგრამ რო ვაგინო რა აზრი აქვს? ჩამჯდარი არის იქ და აგერ აღებული აქვს რა ნარატივი, ხო და იქ ქოცებს რას აწყობთ ის თურმე მართალია და რაც არ აწყობთ, აი იმაში თურმე მთელი საზოგადოება ფალოსი ვყოფილვართ. ისე ამის დამალული დედა მოვხან მე პირში. რა მნიშვნელობა აქვს, ხო იცის ვინც არის და ხო მიდის დედის გინება რა. რა უნდა უთხრა?. მე ვყოფილვარ თურმე გაბოროტებული, შეგამოსირებულო, რა მაბოროტებს, აწყობილი მაქვს ცხოვრება, ჩემ თავს ვხედავ იდეალურად, ჩემი ქვეყნის დარდი რო არ მქონდეს, ხო? მე არანაირი პრობლემა არა მაქვს სხვა. პრობლემები გაქვს შენ, შეკულიანო, საკუთარი სახელი და გვარი რო ვერ დაგიწერია. საკუთარი სახელი და გვარი ვერ დაუწერია შიშისგან. რატო გესაუბრეთ ამაზე, რომ იმიტომ რომ შიში არის სერიოზული ემოცია, სერიოზული შეგრძნება. კარგს არაფერს არ ბადებს რა. ამიტომ ურჩევნია, აი რო რა დღეშია მთელი ერი მოქცეული რა. ურჩევნია რომ ამ ყველაფერს მოусმინოს, გაატაროს, ჩუმად იყოს და ოღონდ თვითონ არ გამოჩნდეს სადმე. თუთაშხიაში რო არის სარჩიმელია და ეს ყაჩაღ და ბანდა რო აიყვანს, გზიდან ხალხს რო გადაიყვანს და ძარცვავს. და ვიყვიროთო ქალებმაო, რო ლაპარაკობენ ეს დატყვევებულები და ვიყვიროსო სხვა მოდა ვიყვირებ მეცო. აი ესე არის უმრავლესობა მოქცეული და აი ეს არაფერი კარგისკენ არ წავა. კარგი ჩემო კარგებო, მე მინდა რომ დღევანდელი ვიდეო შეგონება, ესე ვიტყვი, დავასრულო, აზრი არ აქვს. ვინც უყურებს, ვთხოვ, რომ გამოიწეროს ეს ვიდეო არხი, მინდა რომ მივაწოდო ინფორმაცია ბევრს, მე გააზიაროს, შემოუერთდით, იმიტომ რომ მე ვიცვლი, მით უმეტეს ეხლა ვიცი, რომ დაგეგმილი არის ძალიან დიდი ბოროტება ქვეყანაში, ყოველდღიურად მოვძებნი დროს, რომ აი ამათ დედა უტირო. რამდენჯერაც ესენი გამოჩნდებიან და თავის დეзинფორმაციას გაავრცელებენ, იმდენჯერ გამოჩნდები და დედას გიტირებთ რა. მით უმეტეს იმისა, რომ უკვე ქვეყანაში დაუძახეს სერიოზულ დესტრუქტანტს, ლევან იზორია ჩაიყვანეს საქართველოში, ეს იმიტომ გააკეთეს, რომ ყველა ბოროტი, ყველა ნაბოზვარი გააცოცხლონ, რომ საზოგადოებაზე წავიდეს ძალადობა და ეხა უბრალო ადამიანებიც ხო არიან იმის მიღმა რა, არა ესენი არიან გლავარები, გასაგებია, მაგრამ იმის მიღმა უბრალო ადამიანები შეცდომაში შეყვანილი ხალხი და ახალგაზრდები, რომლებსაც უბრალოდ არც ის ომი არ უნახიათ ქვეყანაში, არც ამათი რეპრესია არ გაუვლიათ, არ იციან რას ნიშნავს უბედურება, რას ლაპარაკობ, ვინც მოესწრო ნაციონალური მოძრაობის მმართველობას, ხო? ყველამ იცის როგორ იყო, იცი? თუ აი ის არ მოწონთ რა, მაგალითად ოჯახში. აი რა დონის გაქრწნილი ნაბოზვრები იყვნენ რა, ის არ მოსწონთ, ხო? რა მოხდებოდა? ის მთელი ოჯახი აღმოჩნდებოდა გაშავებული. არავის არ უნდა ემუშავა ოჯახში. პურის ფული არავის არ უნდა ქონოდა. თუ ჩათვლიდნენ, რომ აი ამ ტიპზე ძალადობა განსახორციელებელი არ იყო, მაშინ აი ამ ფორმით ახორციელებდნენ ძალადობას რა. რა მაგარი ექიმიც არ უნდა იყავი, რა მაგარი პროფესიონალიც არ უნდა ყოფილიყავი, რა მაგარი ჟურნალისტიც არ უნდა ყოფილიყავი. აი იყო ისეთი პროფესიები, რომლებიც ამათ პირდაპირ ვეტოს ქვეშ ექცეოდა, მაგრამ თუნდაც მნიშვნელობა არ ქონდა, თუ გინდათ მოტორისტი ყოფილიყავი მანქანის, მაინც დაგტოვებდნენ უმუშევარი რა. მთელ ოჯახს დატოვებდნენ უმუშევარი, იმიტომ რომ არ უნდოდათ ძმაო რა, შენ იყავი მტერი მაგათთვის გამოცხადებული რა. და ვიცი მე ეს ყველაფერი როგორ იმართებოდა, საკუთარ ტყავზე მაქვს ეს ყველაფერი გავლილი და გადავლილი და თუ ვინმე ამას გრძნობდა საკუთარ თავზე, თუ ვინმე მიცის, აი როგორი იყო, იცი, დღეს და ღამეს ვერ გაარჩევდი კაცს, ისე მოგიქცევდნენ საქმეს რა. დეзинფორმაციას ცალკე შეგითხსავდნენ, საკუთარ ქვეყანაში ცოცხლად დაგალპობდნენ, გასვლის საშუალებასაც არ მოგცემდნენ. და თუ ვინმემ ძლია ნაციონალურ მოძრაობას და მის სიბილწეს ძლია ასეთმა ადამიანებმა, ასეთმა გაუბედურებულმა ადამიანებმა რა. ერთხელ და საბუდაბოდ მივიდნენ და უტირეს ყოფა რა. ერთი გადატრიალება მოვაწყოთო ბატონო დავითო. ჩუმად იყავი მეგობარო, მაგის თქმაც კი უკვე ისჯება. ისჯება. კარგი ჩემო კარგებო, დავასრულოთ დღევანდელი ვიდეო გამოსვლა და კიდევ ერთხელ გთხოვთ, რომ გამოიწეროთ, მოიწონოთ ეს არხი, ვინც უყურებთ და გააზიაროთ რა და დავბრუნდები მაგ რაღაცა თემები, მნიშვნელოვანი საკითხები და ვაპირებ, რომ ეს ყველაფერი გავაჟღერო და როდესაც იქნება ამისთვის საჭირო დრო და საჭირო მომენტი, უახლოეს მომავალში ამას გავაკეთებ აუცილებლად. მადლობა, დიდი მადლობა ყველას, ვინც მაფასებთ, ვინც უყურებთ ჩემ ვიდეოებს. მე ვიცი, რომ ერთი რაღაცის იმედი ნამდვილად მაქვს რა. აქედან გამოსული თითო სიტყვა არ იკარგება. თქვენი ემოციები არ იკარგება და თქვენს მიერ გამოხატული მხარდაჭერა პირდაპირ ისრად ესობათ გულში ამ პროპაგანდონებს. პირდაპირ ისრად მიდით გულში ამ პროპაგანდონებს. აი ამისი მჯერა, იმიტომ რომ მაქვს ინფორმაცია შიდა წრეებიდან რაც ხდება და როგორ განიცდიან ამ ყველაფერს და მე აი თქვენ გაგახსენებთ ამას, რომ ჩვენ სამოქალაქო ურთიერთობას აი ამ ფორმით აუცილებლად ექნება დადებითი შედეგი. ეს მოიტანს შედეგს. არ არსებობს წყალი, წყლის წვეთი, ქვას ხრიტავს და მართალი სიტყვა საუკუნეებს წვდება. ვინმეს დაამარცხებს კი არა. მე მჯერა ამის. ოღონდ რომანტიულად არ გეუბნებით ამას, ან გარაგმულად, ან გადატანითი მნიშვნელობით. მე მართლა მჯერა ამისი, რომ თავისუფალ და ძლიერ სიტყვას ნებისმიერი ჩაქოლილი და დარქული სივრცის გახსნა შეუძლია რა. გენაცვალეთ. კარგად იყავით. დროებით.